სალამი, როგორ ხართ? მშვენივრად თქვენ? მე ვარ თაკო ჩორგოლაშვილი, კომპანია Elite Foods წარმოვადგენ პროექტის ფარგლებში, რომელიც გვთავაზობს ქართული და ევროპული სამზარეულოს ტრადიციულ კერძებს ნახევარფაბრიკატების სახით. ის არის გემო, რომელსაც უნდა ენდოთ და რომელსაც ენდობით და მთელი პროექტის განმავლობაში თქვენს გემრიელ კვებაზე სწორედ Elite Food-ი ზრუნავს და კიდევ ერთი ჩელენჯი მაქვს დღეს, თუმცა ჩემთან ერთად მინდა რომ მუზებმა დეგუსტაცია გაუწიონ თქვენს მიერ მომზადებულ დღევანდელ კერძებს. მუზებო, მოდით ჩემთან. დამიმშვენეთ გვერდი და თან უნდა გთხოვოთ, რომ გადანაწილდეთ. მოგიწევთ, რომ ერთობლივი ძალებით მოამზადოთ დღეს პელმენი ქათმის ფილეთი. ჩემთან ერთად დღეს ვინ იქნება გამარჯვებული, რა თქმა უნდა, გოგონებიც გადაწყვეტენ. მზად ვართ? მზად ვართ. და გვექნება ზუსტად 15 წუთი დრო იმისთვის, რომ დამსახურებული საჩუქარი შემდეგ მივიღოთ. აბა დატრიალდით ეხა ტემპში, ტემპში არ შემარცხვინოთ. 3 2 1 და დრო ჩაირთო. ისედაც ქარბუქს მიაქვს რიტმები. შემოდგომით სამხრეთივით მჭირდები. ჩუმად, თორემ ქარიშხალი გაშიშმებს. სევდისაგან უხმოდ დამჩქნარ ტკვირილებს. ეხლა რა გვაქვს აქ? გვაქვს არაჟანი, გვაქვს ლიმონი და გვაქვს თაფლი. ნახოთ რა, როგორ გამოვა, როგორ შეაფასებს ჩვენი ჟიური, რომ გვაქვს სოუსში გამოყენებული, ესე იგი არაჟანი, მწვანილი ორნაირი, ესე იგი ასევე გვაქვს გამოყენებული შაქარი ძალიან ცოტა, ლიმნის ცედრა და ნიორი. 3 2 და შეწყდა დრო. წავედით, დავაგემოვნეთ. მოკლედ, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აი ეს შედევრი დააგემოვნოთ. კარგია. ბანანი და მე კმაყოფილი ვარ, არ ველოდი თაფლის და არაჟანის. ანუ სხვა, ხო? პირველად გავსინჯე მე სხვათა შორის ეხლა და აი, ცოტა ნაკლები თაფლი შეიძლება და მე მომწონს, რომ აი სითამამეს არ უშინდებით და რაღაც თავისუფლად ხართ. აბა. არავის დაჯერება არ მიყვარს. ეს თქვენ, ეს თქვენ. უი, გაფორმება ძალიან ლამაზია. ძალიან მოუხმო. ასევე ნიორიც ზომიერად არის, სხვათა შორის არ არის გადაჭარბებული და მადლობა თქვენ. არ იკბინება. ეს არის მართლა უმაღლესი კლასის სოუსი, რომელიც ნებისმიერ რესტორანს დაამშვენებს. მეორე მხარეს არიან ადამიანები, რომლებიც არ შეუშიდნენ რაღაცა ახალს, არ შეუშიდნენ ექსპერიმენტს. იგრძენი მონდომება. მე ვფიქრობ, რომ დამსახურებულად თქვენ უნდა მიიღოთ დღეს გამარჯვება. თქვენ მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ესეთი ობიექტური ეს თქვენ შეფასებებისთვის. მიიღეთ და გადანაწილდით როგორ გირჩევნიათ. მადლობა. აბა დროებით. მადლობა მუზებო დახმარებისთვის. აპლოდისმენტები. დროებით. მადლობა.